საქართველოს მთავრობის მხარდაჭერით კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ ხარი დაუჭირა ძალიან საინტერესო პროექტს, კერძოდ მოძრავი ფილარმონიის გასტროლებს, კონცერტებს რეგიონებში. შედეგები არის წარმოუდგენლად მაღალი. ჩვენ ხედავთ, რომ რეგიონებში ხალხი აღფრთოვანებულია პირდაპირი მნიშვნელობით ცრემლი მოსდით თვალიდან. ამ პროექტს მონატრება ჰქვია თვითონ მოძრავი ფილარმონიის მესვეურებმა, რამდენადაც ვიცი, ბატონ თემურ წიკლაურმა, მოგზარ პაშამმა დაარქვეს ასეთი სახელი და ნამდვილად ამ პროექტმა, მე ვიტყოდი, არათუ გაამართლა, არამედ ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. ჩვენ სამინისტროში მთავრობასთან შეთანხმებით გვაქვს გეგმა, რომ ეს პროექტი გავაგრძელოთ და თუ ჯერჯერობით 6 რეგიონზე გვაქვს პროექტი მხარდაჭერილი, დავამატოთ 16 მუნიციპალიტეტი კიდევ მომავალ პერიოდში
და მიეცეს ჩვენს თანამემამულეებს შესაძლებლობა, რომ თავიანთ მშობლიურ რაიონში იხილონ ვარსკვლავები, ნამდვილად ხალხის საყვარელი საესტრადო ვარსკვლავები და მიიღონ ის სიამოვნება, რომელსაც წლების განმავლობაში ელი.